ორმხრივის როლა აფეთქებების პრეცრაზმელები და ალყაშემორტყმული კორპუსი ცეცხლში გახვეული ბინა უსაფრთხოების განსაკუთრებული ზომები თბილისში 18 საათიანი სპეცოპერაცია დასრულებულია ბერი გაბრიელ სალოსის გამზირზე მდებარე საცხოვრებელ კორპუსში გამაგრებული შეერაღებული დაჯგუფების ერთი წევრი დაკავებული სამი კი ლიკვიდირებულია სუსის წინასწარი ინფორმაციით ბრალდებულები უცხო ქვეყნის მოქალაქეები და ტერორისტული ორგანიზაციის წევრები არიან დანაშაულებრივი ჯგუფის მხრიდან რამდენიმე წინააღმდეგობის შემდეგ დღის მეორე ნახევარში სპეციალური დანიშნულების რაზმმა კიდევ ერთი შტურმი დაიწყო, რასაც მორიგის საპასუხო ცეცხლი მოჰყვა. შტურმიდან მალევე სპეცოპერაცია დასრულებულად გამოცხადდა. შემთხვევის ადგილიდან ახლა ბოლო ინფორმაციით ჩემი კოლეგა გურამ როგავა ჩაგვართვება პირდაპირ ეთერში. გურამ, შენ დილიდან მუშაობ ბერი გაბრიელ სალოსის გამზირზე. პირველ რიგში გვითხარი, რა ვითარება ამ წუთებში ადგილზე? ანწუთებში უკვე ადგილზე მიმდინარეობს საგამოძიებო მოქმედებები, აქ იმყოფებიან ექსპერტ კრიმინალისტები, გამომძიებლები, კინოლოგები და რაც მთავარია გამნაღველები, როგორც ადგილობრივი მოსახლეობა აცხადებს, არსებობს საშიშროება, რომ გარკვეული ნაღმები არსებობდეს ტერიტორიაზე და სწორედ ახლა სპეციალისტები სწავლობენ ამ პერიმეტრს და მომავალში, რომ არ მოხდეს რაიმე სახის ინციდენტი, პერიმეტრი იქნება სრულად შესწავლილი და გამოძიებისთვის საჭირო ნივთმტკიცებების ამოღების პროცესი მიმდინარეობს სწორედ ამ დროისთვის. შეხება მოსახლეობის განწყობას, პანიკა აქ არ ყოფილა სპეცოპერაციის მსვლელობისასაც, მოსახლეობას ადგილობრივებს სრული ინფორმაცია მიაწოდეს სამართალდამცავებმა არსებული ვითარების თაობაზე. დეტალებს სპეცოპერაციის შესახებ ჩვენ ოდნა მოგვიანებით და სიუჟეტიდან შევიტყობთ. ამ დროისთვის კი მინდა გითხრათ, რომ ტერიტორია დატოვა სპეცრაზმელთა ნაწილმა, ასევე სამართალდამცავთა ნაწილმა, თუმცა აქ ბუნებრივი არჩევიან ასევე როგორც ძალოვანი, ისევე სამართალდამცავი უწყების წარმომადგენლები, რომლებიც ყვითელი ლენტებით შემოსაზღვრულ პერიმეტრს აკონტროლებენ და შესვლა ეპიცენტრში, მოვლენათა ეპიცენტრში კვლავ შეზღუდულია ისთვის და ჩვენ ბუნებრივია სწორედ ამ ყვითელი ლენტის მიღმა გვიწევს დარჩენა. რაც შეეხება სპეცოპერაციის დეტალებს და იმ შედეგებს, რომელიც ამ სპეცოპერაციას მოყვა, ამის შესახებ დაახლოებით 2 საათის წინ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ოფისში გაიმართა პრესკონფერენცია და ჩვენ ამ კომენტარს გთავაზობთ ღია ეთერში. ჩატარებული ღონისძიების შედეგად დაკავებულია დანაშაულებრივი ჯგუფის ერთი წევრი, ხოლო სამი ლიკვიდირებულია. სამწუხაროდ სპეცოპერაციის დროს დაიღუპა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ერთი თანამშრომელი და დაიჭრა ორი. ამასთანავე დაჭრილია შინაგან საქმეთა სამინისტროს განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის ორი თანამშრომელი. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური სამძიმარს უცხადებს დაღუპულის ოჯახს. არსებული ინფორმაციით დანაშაულებრივი დაჯგუფების წევრები არ იყვნენ საქართველოს მოქალაქეები. ამ პირებთან მიმართებაში დაკვირვება უკანასკნელი რამდენიმე კვირის განმავლობაში ხორციელდებოდა. საერთაშორისო ანტიტერორისტული თანამშრომლობის ფარგლებში აღნიშნული ჯგუფის წევრების სრული იდენტიფიკაციის მიზნით მიმდინარეობს შესაბამისი ღონისძიებები დანაშაულებრივი კავშირების დადგენის მიზნით. გურამ, შენ დღეს ოპერატორთან ერთად უშუალოდ სპეცოპერაციის ეპიცენტრში მოახერხე შესვლა, თუმცა დილით გასაგები მიზეზების გამო უსაფრთხოებიდან გამომდინარე ბუნებრივია დეტალებზე არ გისაუბრია. ახლა როდესაც უკვე სპეცოპერაცია დასრულებულია, რომ მოგვიყვე დეტალები, რა სურათი დაგხვდა მაშინ, როდესაც მიხვედი იმ კორპუსთან ახლო, სადაც დანაშაულებრივი დაჯგუფების წევრები იყვნენ გამაგრებულები? თამთა, მე ვფიქრობ, რომ მაყურებელს არ აინტერესებს რეალურ დროში ნახოს თუ კონკრეტული სპეცრაზმელი შენობის რომელ კუთხეში იმალება. ეს ინფორმაცია ვფიქრობ, რომ ლაივ რეჟიმში, პირდაპირ ეთერის რეჟიმში არ არის მაყურებლისთვის საინტერესო, აი სპეცრაზმელისთვის კი ნამდვილად შეიძლება ეს სიცოცხლისთვის საშიში აღმოჩნდეს და ეს არის ინფორმაცია, რომელიც იმ მომენტისთვის სწორედ მოწინააღმდეგე საინტერესებს. შესაბამისად ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება ეთიკური მორალური ნორმებიდან გამომდინარე, რომ ეს ინფორმაცია მოგვიანებით ეთერში გასულიყო ჩანაწერის სახით და არა პირდაპირ ეთერის რეჟიმში. ეს იყო ის გადაწყვეტილება, რომელიც ბუნებრივია კონფლიქტების გაშუქების დროს და ასევე მსგავსი სპეცოპერაციების გაშუქების დროს მთავარი სახელმძღვანელოა. ჩვენ დღეს გადავიღეთ სწორედ მე და ჩემმა ოპერატორმა ამ ზონაში, უშუალოდ ანტიტერორისტული სპეცოპერაციის ზონაში, სწორედ სპეცრაზმელების განლაგება, მათი ადგილმდებარეობა, ასევე ზოგადად სამართალდამცავთა მობილიზაცია ძალიან ახლოს ამ შენობასთან, რომელიც უკვე მოგვიანებით შტურმით აიღეს, თუმცა ეს კადრები ეთერში გავიდა მხოლოდ გარკვეული პერიოდის
შემდეგ მაშინ როცა მისი ეთერში აღმოჩენა არისო არავის სიცოცხლის წინააღმდეგ მიმართული. რაც შეეხება დეტალებს, მე გეტყვით რომ დღეს ჩვენ ამ ტერიტორიაზე აღმოჩნდით სრულიად შემთხვევით, უბრალოდ ჩვენ ვეძებდით საუკეთესო ხედებს და ერთ-ერთი ასეთი ბილიკის ბოლოს აღმოჩნდით სწორედ ამ ადგილზე, თუმცა მას შემდეგ რაც სამართალ დამცავებმა ჩვენ მიგვითით ეს ტერიტორია დაგვეტოვებინა, ბუნებრივია ჩვენ დავემორჩილეთ მათ გადაწყვეტილებას. აქვე მაყურებელს ვეტყვი რომ სულ ცოტა ხნის წინ უშუალოდ ანტიტერორისტული სპეცოპერაციის ზონაში მოვიდა თბილისის მერი კახი კალაძე, ბუნებრივია შტურმის შედეგად დაზიანდა და საცხოვრებელი კორპუსის ნაწილი და ყველა ის მოქალაქე, რომელიც ამ კორპუსის მცხოვრებია და რომელთა საცხოვრებელი ბინები არის დაზიანებული, მიიღებს დახმარებას თბილისის მერიისგან. ამის შესახებ კახა კალაძემ განაცხადა და მოქალაქეებს შეუძლიათ მერიას დაუკავშირდნენ. ხელხაზე მე ინფორმაციისთვის მაინც ვეტყვი საზოგადოებას, რომ მათ შეუძლიათ დაარეკონ ნებისმიერ ინფორმაციის მისაღებად ხელნომრებზე. ეს არის 2-17-59-95-53-63-70-40 და ასევე მოქმედებს თბილისის მერიის ცხელი ხაზი 2-72-22-22. ისნის მოსახლეობას, კონკრეტულად ამ კორპუსის მოსახლეობას შეუძლია ნებისმიერი სახის დახმარება სთხოვოს თბილისის მერიას. გმადლობთ, ეს იყო გურამ როგავა, რომელიც დილიდან სპეცოპერაციის ადგილზე მუშაობდა.